Konuşuyor. Ama şimdi Alexia da akşam. Alexia da oturabilir. Magram şu niyet var. Aynı Alexia da. Çok o da ukan da bir şey. Ve şu kan da şey var. Ne çıkardı ya. Şu niyet var. Günder o mu? Visa olur. Ez öyle yaptım işe sahip. Visa ukan da biraz. Robo saatleri öyle gitkarit. Ձեր ակնոցը նախալատման շորից ձեր չի դրող ավշիրի է։ Միուխալատի մեջ արողում ես օրինացարմով է չանցել նախալատմաս, սվասվայ պոխանշի իկներով է, սվասվ ավտորեպիս մի էր, սվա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 սվ ախալատմաշի կամովրինդը, դա իս ախալատմաշի կամովրինդի ձրեպշի է դարպանումի եսը։ Նացեր հետը չույն անձտացի ոկարակ էտ, կարդայինիսը ամասան արսը էրդի հերիս իստորիաշի դանիով նիշոնովանի Հայտավիս ամշողոսած մի սիպարուլի երդուլ էվա, Հայտավիս իդենտովարում ենց մատ արդակարգես դուխարոտի միսարում դավախալ խեպշի ունե դապանտուլի, երդերթի, անշեր երդերթերթի է սիպոս, այս իգնի, ռոմելից Սինի դիդի է հատքոնդ է երդեշի ամսանքով պարշեն ուղը։ Մագրան այս մատարածին մի է շետարեպետ ինձինենան։ Հոմնեպից շեքնիլիան տարիս ալնայացիվիզացիս մարձինձը, ուղամգավից իգները շեքնիլայիվնորենազը Ձվերի ախթմիս թենիցից, որ անդերի ացիլ իզգան շերտքերով, սամին ացիլ իզգան, տիվեր ունացիլ սոնոս հետեցոտելու խուրցիկներում։ Համազիկա ծնովերբի էրա խուրցիկներում ուդել, այս անիս է Ունդողները միտարը մոցում միտորով չեն ավիցիս տեխնաչինքի ուամրով չեն ապարձելիպի ձյատ իստորիևշի ձրեն երկանի սորվաշի ու կարձելիպիս ծինատարի կոքատվոսի Հոմերիկուլիան մերզում այդերս է ոս կարտլոսի, ռոս կատմոսի, կարտլոսի, հերոսի, թարգամոսի դասի շենտեք։ Համասոր կամիլավան է ոտ, առա ակնուշնելով այմ աս խալխի թույիս էրդ պիրոն էլ աս, էրդ պիրս էրիս ծարմուշովի սա� Ես մի բիլի է, այս գրելի աղթմա, կոծ է աղթմուզ է աղարողոչ է, կայցորդ խուծիկնեղուլի գորուբն է բարում, էրդրելի էրից ամոյիշվան էրդիկ իրոն է միսանը։ Եվ էրից ամեշոր միսվածվա թեորիդի ասելուս, այս թեորի համիդանին, դասավ համիդանին է, սայդանած ամոյիշվա շենտեր իսխալքի ուղոզիտած այչեն ուղոբարով, մեծ այստորի եշի ծնովիլի է ուղոզ է բրելի։ Մեր էվ ասարեցի նա, իստով երիկյած ամոյիշվա էրդիկ իրոն է բիրան Հաղրեմ սինանդուրի շիսինի սվահացվա հաղթի դանարի է շեկրելի։ Մելակի դարգը միտի չնա չեն սագարթյան։ Թե միսիտ արսելովս
რამდენიმე მოდება კაცობრიობაში, მათ შორის არის სემის შთამომავლები, სემიტური მოდება, სემიტიზმი თქვენ ისიც რა არის. არა, ამ სემიტურ მოდებას ეკუთვნიან პირველ რიგში ებრაელები, მეორე რიგში არაბების ეკუთვნიან არამეელები და კიდევ ფინიკიელები. ესენი მოდიან სემიდან, რომელიც არის ნოეს ერთ-ერთი შვილი. ნოე თქვენ ისიც არის ამის შედეგად გადარჩენილი პიროვნება, რომელმაც შემდეგ როდესაც დაეკისრა მისია კაცობრიობის შენახვა და ასე ვთქვათ კაცობრიობის გამრავლება. სამი შვილი ყავდა ნოეს, მათ შორის უფროსი იყო სემი. ჩვენ ვამბობთ სემი, მაგრამ ებრაულად გამოითქვის როგორ შემ, აი ნოე, აი სემი. დანარჩენი სემი ქამი, ხამი იყოს, ხამი უფროსორი. იაფეთი, აი შემი არის ეს ებრაელები, არაბები და შემდეგ ხამი არის ეს ამერიკის ხალხი, შავგვრემანი ხალხი ესინი, რომ არ თქვათ რომ შავი, ზოგი ძალიან შავია, წინოს იმში შავით, ზოგი კიდევ შოკოლადისფერია და შემდეგ. ამერიკის ხალხია ესინი. ხამ ნიშნავს მზისგან დამწვარს. მზეც არის ხამ, შეიძლება რომ მზის სახელი იყოს. იაფეთი ისის მოდგმა, რომელსაც ჩვენ როგუთვნით. მეორე კავკასიური მოდგმა, ძირითადად კავკასიური მოდგმით არის ცნობილი ეს. მაგალითად ჰეგელი როცა ლაპარაკობს კავკასიური მოდგმაზე, ხშირად ქართველებსაც ახსენებს. ეს ეროვნული მოდგმაა, თეთრკანიანები თავისი შეფერილობა და თავისი რაღაც ნიშნები აქვს, თმის ფერი, თმის ხარისხი და შემდეგ რა იმის არ არის საინტერესო. თავად ის არის, რომ აი ჩვენ ნაკლობ შემთან საქმე. შენის მეათე დანარჩენი ჩვენ არ ვჭირდება ეხლა შუარებული ხალები მეათე წევრი აი ამ გენეალოგიაში არის თერა, ანუ თერახი. მეთერთმეტე არის აბრაამი, ჯერ აბრაამი ერქვა, აბრაამი. შემდეგ მოდის ისაკი და იაკობი. იაკობმა წარმოშვა 12 ტომი. ამ იაკობის მეორე სახელი ისრაელია და ხშირად ამ 12 ტომს ერთიანობას უწოდებენ იაკობს. ან ისრაელს, უბრალოდ ისრაელს, უფრო ხშირად ისრაელების სახელი დღესაც სამწერებულია რა. რაქი ებრაელთა სახელმწიფოს ეწოდება ისრაელი ქვია. აი ამ იაკობიდან მოდის. მაგრამ რა კიდე უჭირავს აი აბრაამს? აი ეს ძალიან საინტერესოა. აბრაამში არის მოქცეული ყველა ის ქარტეხი იყო და ის გამოცდილება, ყველა ის თავგადასავალი დავით არაბმა, რაც კი შეერთვა ამერს, აი აბრაამში მოქცეული ყველაფერი, თავისი აღქმებით, იმედებით, იმედგაცრუებით და ასე შემდეგ. ახლა ეს არის ერთი პარალელი, უნდა გავავლოთ ჩვენ, რომლის საშუალებას იძლევა ესეთი თეორია ერის გამოყვანის ერთი პიროვნებიდან. ხშირად ამბობენ, რატომ აბრაამი აირჩიო, რომ ყოფილიყო დასადოვნი ერისა. ამაზე პასუხიც არ არის. არავითარი დამსახურება აბლას მანამდე, სანამ ერთი მას აირჩიებდა არ ჰქონდა. ამან ხდება, რომ ერთი ირჩევს ადამიანს, რომელსაც არავითარი ღირსება არ აქვს. ასე აბრაამი ახლი არ იყო ჩვენ არ ვიცით. აბრაამის მამა იყო თერახი, რომელიც ცხოვრობდა ქალდეველთა ურში. აი ქალდეველთა ური. სანამ მე-19 საუკუნეში ჩაისახებოდა მე-19 საუკუნის შუა წლებში წარმოიშობოდა ესეთი მიმართული მეცნიერებისა, როგორც ასე არქეოლოგია, მაგრამ ქალდეველთა ურის შესახებ არაფერი წარმოდგენა არ არსებობდა. ეს თერახი ცხოვრობდა ქალდეველთა ურში, პირადონო. აი წმინდა მამის რომლებიც გამარტებს უკეთებდნენ ამ ადგილს. არაფერი წარმოდგენა არ უნდა ქონოდა ამ ურზე, იმიტომ რომ ეს ური დაფარული იყო, რომ ტყეებით, რაი ცივილიზაციის ქალაქი იყო.
მაგრამ მესამეზე ცოლბონიში აღმოჩნდა, რომ ეს არის უზარმაზარი ქალაქი, თვარის კულტით. ასეთი ქალაქი მაშინ არც არსებობდა. ბური იყო როგორც იმპერია, შუმერების იმპერია და ასევე ქალაქი, ქალაქი, რომელიც მდებარეობდა ევფრატის სანაპიროზე. როდესაც ევფრატმა შეიცვალა მიმართულება და გადაიწია, აღმოსავლეთისკენ გადაიწია, ეს უბი აღმოჩნდა დარიკული და მდიდარი აღარ ჩამოდიოდა მასთან და თან დაკნინდა და დაღეშენდა და მტვერი დაიბადა. ორ ბახტება აღმოჩენს რეგიონი და უამრავი წარწერები, ქეთის ფირფიტები, უზარმაზარი ლიტერატურა, რომელიც ახლა დაცულია და სოფლიო სხვადასხვა სანაცირო ცენტრებში, მუზეუმებში და ასე შემდეგ. აი, დაბადება, მეათე თავი, აი მეთერთმეტე მუხლიდან, მეათე თავის მეთერთმეტე მუხლიდან იწყება გენეოლოგია მოხდეს. აქ ლაპარაკია, რომ სრულიად მოულოდნელად, არავითარი გამარტება ამას არ ახლავს თერამ, თერახმა, რომელიც ბურის მკვიდრია ცხოვრობს ურში. მოკიდა ხელი თავის ვაჟიშვილებს, აბრაამს და კიდევ ორი შვილი ყავდა და ერთი იქ მოკვდა ქალდეელთა ურში. მოკიდა ხელი აბრაამს, ნახორს, ნახორის შვილებს, აბრაამს არავითარი შვილი არ ყოლია. მოკიდა ხელი და გამოიყვანა ქალდეელთა ურიდან. ასე რომ დღეს რომ მეზობელი გავიყიდოთ და დავინახოთ, რომ მეზობელი, რომელიც ცხოვრობს კეთილ დღეობაში, მდიდარი აყო ოქრი, იქ ყანები აქვს, იქ საქონელი, ჯოგი, ყველაფერი, უცხო ტოვებს ამ ადგილს და მიდის. არც მეზობლები ეკითხებია და არც უნდა არც ამ სპასოს, სად მიდის. ქალდეელთა ურიდან თერეხმა წამოიყვანა ეს ხალხი და გაშენდნენ ხარანში. ხარანი და ცნობილი ქალაქია, აი სხვა შორის, აი ესე ური რომ აქ არის, ხარანი არის აქ. ქანაანი სადაც ისინი მიდიან, არის აქ. აი ესე სამ კუთხეს საკეთებს. ჩრდილოეთში არის, მერე ისე სამხრეთში ჩამოდის. ხარანის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ქალაქია, ხარან ასრულებდა ნიშნავს გზას. აქ თავს იყრიდნენ ქარანები, სავაჭრო პუნქტი იყო აქ, არ ვიცი აბა ყველაფერი. თვარის კულტი იყო აქ, ისევე როგორც ურში. ასე რომ არ არის შემთხვევით, რომ ხარანში ისინი გაჩერდნენ. აქ ამოიწურა ტერას მისია. ახლა ძველ საზოგადოებაში და შეიძლება ეხლა სადმე არ ვიცი, ეხლა მანდა იმდენად არა. სანამ მამა ცოცხალია, ინიციატივა ყოველთვის მამის მხარეზე. მამა ინიციატორია. ასე რომ მამამ გამოიყვანა ისინი ქალდეელთა ურიდან, ხარანში მიიყვანა და მოკვდა თერახი. ანუ თერახმა ამოწურა თავისი მისია, შუაგზაზე მოიყვანა ეს ხალხი, ჩვენი ისინი რომ ქანაანში უნდა წავიდნენ და აქ უკვე უფროსი შვილი იღებს ინიციატივას, ეს არის აბრაამი. ეხლა პატარა ანალოგია გავაკეთე, როგორც წარმოთქვია შერჩევ დიმაზე. წავიდა კაცი ტყეში, დაინახა რომ რაღაც ნაყოფია, ჩვენ ვიტყვით რომ ეს არის ვაზი, მერე გაიტყვება გასინჯა, ცოტა მჟავეა, მაგრამ რაღაცაც შეატყო რომ რაღაც ამისგან რაღაცა კარგი გამოვა. ამოძირკვეს თავის ხანაში დაარდო, გასვლა, მორწყვა, ერთი წელი, მეორე წელი, მოუარა. რო არ მოევლო ის ისეთი ველური დარჩებოდა როგორიც იყო. აი ასე გამოვიდა ჯიში. აი ახლა ჩვენ მაგალითს რო ვატარებთ, მე რა მიდავთ ხოლმე, როგორიც აი ამ თავ ისტორიაში ეს ანალოგია ძალიან ტკიცეთა ჩანს. წინასწორ ხელების ამბობენ, წინასწორ ხელების იწერია, რომ ისრაელი შენე გიპონე როგორც ველური ვაზი უდაბნოში და მოგიყვანე განსარდე გავსვე და კარგი ნაყოფი გამოგიყვანე. მაგრამ მე რამ გადაგაგორა, აი ასეთი ისაა. ესე იგი, შეიძლება ვაზი
ლეგური ბაზი და მოგიოდეს კარგი ჯიში, მაგრამ თუ არ მოუვარე, მუდმივი ზრუნველობის ქვეშ თუ არ გეყოლა, ისევე გადაგვარდება და დაუბრუნდება თავისუფლებულ სახეს. აი ასე დაემართა აბრაამსაც. ესე აბრაამს რა დაემართა? აბრაამი არის ის ადამიანი, რომელიც უნდა გამოიყვანოს ღმერთმა კარგი ვაზი. ვაზის სიმბოლოა, სამიდია ძალიან სახარებელიც არის ხანდია და ეს არ არის შემთხვევით. ეხლა უნდა გითხრათ რა ხარანში რა გამოცხადებები ჰქონდა ხარანიდან და შემდეგ აი ხარანში. ხო. გამოეცხადა პირველი გამოცხადება, აბრაამს გამოეცხადა, მე გითხრა, დაატოვე შენი სამშობლო, სამშობლო გახდა ეს, იმიტომ რომ იქ აკლიმატიზაცია მიიღეს და იქ ჯომი და ყველაფერი შეეძინათ, სიმდიდრე კეთილდღეობაში არიან. დაატოვე შენი სამეფო, მამაშენი სახლი და წადი იმ ქვეყანაში, რომელზედაც მივითითე. აბრაამმა არც კითხა, სად მიქრება, არ დატოვა ყველაფერი და წავიდა ქანაანისკენ, გამოემართა და ქანაანში მივიდა და ქანაანში გასახლდა. აქ დასახლდა. ქანაანში. სულ რამდენიმე გამოცხადება, ნუ რამდენიმე შვიდი გამოცხადება, შვიდი პარგირი ხდება და ყოველთვის შვიდი გამოცხადება დავთვალეთ. ეს პირველი გამოცხადება არის ხარანში, როცა მიიღო მან. აიყარე და წადი. პირველი ეს რაც მიიღო, აიყარე და წადი. დატოვე ეს ადგილი. მეორე. გაქცევ დიდ ხალხად. და მესამე. შენში, ანუ შენით, ან შენით იკურთხება ლიცის ყველა ტომი. ამაზე მე გავიგებ ჩვენთვის ეს ასისტავს ეს. ანუ აი ეს სამი სიტყვა პირველი რომ აიყარა წარი აქედან აქ უნდა აკვირდები. მე დიდ ხალხად გაქცევ, ეს ერთი ადამიანია, რა ხალხად უნდა აქციოს. და შემდეგ რომ მისით იკურთხება პროსპერაცია მისით თესლში ან მისით თესლით იკურთხება კაცობრიობის ყველა ტომი. კარგი. შემდეგ მეორე გამოცხადება, ის პირველი იყო, ახლა მეორე გამოცხადება. მეორე გამოცხადება ქანაანში. ქანაანში რომ მივიდა ეს ადამიანი, მივიდა როგორც მცხენი, როგორც მწირი, როგორც ხიზანი. და რა მკვიდრი, თქვენ იცით რა განსხვავება ამ ორ ჩნებას შორის. მე ვარ თბილისის მკვიდრი და დავიბადე მოქალაქეობა ყველაფერი. მაგრამ არიან ბერები, როდესაც სწირდებათ მოქალაქეობა და მანამ ისინი ახალ რეზიდენციას ახიან და კიდევ ხიზანს არ ეძახიან ცხადია, მაგრამ ის უფლებები არ აქვს და მოქალაქეს. არ შეუძლია არჩევნებში მონაწილეობის უფლება, არც მას აირჩევენ. ცხოვრობს კიდევ რომ არავინ არ ამცრალებს, თუმცა ზოგიერთი შეიძლება არ მოცერათაც უყურებდეს. ისე ზემოდან, მე მკვიდრი ვარ, ახლა არ ხომ ვიყო ციგეული, ძირძველი თბილისელი და ყველა. მაგრამ საკმარისია, რომ ხალხმა, ქალაქმა, თემმა მიიღოს იგი, იხდება მისი მკვიდრი და ეს მისი წარსული მწირობის, ამცხამობის წარსული შეიძლება თლა დავიწყებული არ არის ყოველ შემთხვევაში, მაინდამაინც არ გახსენებ. შეიძლება იმ წიგმო უფრო მეტი რისეული საქმე ჩაიდინოს იმ თემში, სადაც ის მიიღეს როგორც მკვიდრი. ხოდა აი ახლა ასეთ ადამიანს, რომელსაც აბრაამს, რომელსაც არაფერი მიწარმე გააჩინა ამ ქვეყანაში. ნუ პირველი მკვიდრობის ნიშანი რა არის, მაგალითად მიწარმე აქვს შენ და ამას ამუშავებ. ან შენ მაყაპიდა, მოგეცა ან შენ იყიდე, რაღაცა ნიშნები ეს შენია. ამას არაფერი არ აქვს. აქვს ჯოგები ყავს, რომელსაც აძვევებს ერთი ადგილიდან მეორეზე გადაყავს. ბალაში და საფასურსაც ამის ადგილობრივ ხელისუფლებას, აი საძოვრებისთვის ხაზია, მაგრამ არაფერი საფუძვლიანი რომ არ აქვს. მაგრამ მეორე გამოცხადებაში ღმერთი ეუბნება შენს მოდგმას ვაძლევ ამ ქვეყანას. ეს უბრალოდ წარმოუდგენელია, არაფერი მე არ მაქვს. ისე მოკლები რომ აქ არაფერი არ მექნება, ჩემი საკუთარი და როგორ შეიძლება ჩემ მოდგმას მიეცეს ეს ყველაფერი. ასე ჩვენ ახლა ვაკვირდებით რომ აქ არის პრიმორდიალისტური თეორია ერის ამოშობის, რომ აბრაამი არის ბირთვი, საიდანაც მთელი ერი უნდა წარმოიშვა. ისეთ ასე და ეხლა მესამე
მესამე დამოცხადება. დანიშნულია ლაპარაკობენ რა სამართალსაცე რომ რელიატის მეტი არის მოდიალოგის მეტი, დიალოგის მეტი. რომ ეს ადამიანი ჩვენ ვიცით რა არის ერთის ხალხი, ადამიანი ერთის ხალხი, აბრაამის ერთის ხალხი და სხვა და ეს ერთის ხალხობა ნიშნავს იმას, ერთი კერძო შემთხვევით რაც ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია ესაუბროს ღმერთთან, ღმერთს უფრო სწორად, მას შეუძლია მასთან კონტაქტი დაამყაროს, როგორც პიროვნებასთან. ის რომ ღმერთის პიროვნება აბსოლუტური ცხადია, ადამიანის ადამიანთან, ადამიანი ვერ მიომასთან შეუწონებია, მაგრამ ადამიანი ფაქტობრივად არის პიროვნება, ამიტომ კავშირი რომ შენ ადამიანს ახსენებს უთრა შენ ეს იმას ნიშნავს რომ შენ მასში აღიარებ პიროვნებას და საშუალებას გაძლევს კონტრაქტი დააყარო მასთან. აი ეს გამოცხადებები სწორედ ამის ნიშანია. აბერტ მაიცი აბრაამი გამოცხადებს. ეხლა გაიყვა რატომ აიცი? შენი მაიცი იმიტომ რომ იგი არებას უკვდა ღმერთს არ ეკითხება მიზანს თუ ვისთვის უნდა წავიდე ქანაანში. რწმენით ადრა და წავიდა ქანაანში. და ძალიან ხშირად ამბობენ რომ აბრაამი არის რწმენის მამა. აი პირველი დადასტურება რწმენისა რომელიც არავითარ შეპასუხებას აღარ მოითხოვს, ეს არის აბრაამის საქციელია. რომ გამოცდილების გარეშე აღიარა ის უნდა წავიდეს ქანაანში, არც იცის რა არის ეს ქანაანი. რომელიც შემდეგ მისი შთამომავლობის სამკვიდრო უნდა გახდეს. აი მესამეში რა არის ნათქვამი, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აბრაამს ცოლი ყავს, მაგრამ ეს ცოლი ბერცია უნდა ყოფილიყო. აბრაამის ასაკს გადაშორებულია და სარას მისი ცოლიც გადაშორებულია ასაკს. არის არის შთამომავლობა მათანაკუთ. მაგრამ ერთი ეუბნება, გაამრავლებ შენს თესლს. და კითხოს როგორ გამო არ ეკითხება. წმენით მიიღო ეს და ნამდვილად ასე მოხდება. და მეორე სიტყვები ადესიდან მოიარე ეს ქვეყანა. ეს ქვეყანა ჩვენ უმატებთ, რომელიც გახდება შენი შთამომავლობის სამკვიდრო. და შენ ნახე გერი ხარ. გერ, სპარშორი სიტყვა გერ. ეს ებრაული სიტყვა, ქართული სიტყვა გერი ჩვენ ვიცით რა არის. გერი არის მოსული, ამ ოჯახის შემოსული, რომელსაც არავითარ უფლება არ აქვს ამ ოჯახში. მოყვანილია. და ფერიცით გერის შესახებ ეს ხაფრები უფლებონი არიან. გერის მეოხე მხოლოდ მხოლოდ ბერთია. და თუ ვინმე გერია ზღაპარში, დაჩაკრული, ობოლი, შევიცხოვებული, ყოველთვის არის მერე ბოლოს ნათქვამი, რომ ამ გერმა მიაღწია დედოფლობას. აი ესე გერი, ქართული სიტყვა გერი, ხო, გერი რა ნიშნავს ახლა ებრაულად? ებრაულად ნიშნავს გერს, რაც ვთქვით, არის მსხემი. მსხემი. ეს სიტყვები ახლა ჩვენ და ქართულ ენაში არ იხმარება, მაინც და მაინც. მწირი. ხიზანი. ნუ სხვადასხვა ენაში ნაციდებს ამაში. მსხემი არის ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე როგორ გარაინაცვლებს. არ ჩერდება ერთ ადგილზე. აი მსხემი იყო. ხო მსხამად გახდა რომ მკვიდრობდა ქალდეოთაურში, მსხემი გახდა ეს თერახი. წამოვიდა აქ, იარაღა წამოვიდა ქანა ახარაში წამოვიდა. მსხემი აბრაამი რომელიც წამოვიდა ხარანიდან ხანაში წამოვიდა და ეუბნება ღმერთს, გაიარა ეს ქვეყანა, მიდი მოდი, იარა ის ქვეყანა რომელიც დაიმკვიდრო შენმა შთამომავლობა. ხოლო მსხემის სტატუსით. წირიც ეს არის. ქრისტიანულ ლიტერატურაში წირები არიან ისინი, რომლებიც აი უსულოდ კალიკი, კალიკი, ერეხოჟია, კალიკი, ერეხოჟია, იმაში არის ლიგნებში წერია. ის ადამიანები, რომლებიც ერთი ადგილიდან მეორეზე მიდიან, ასე და მკვიდრდებიან. გესტუმრებიან და მინახავს ასეთი მსხემები. და ეს არის ეს შედედია. სადაც ცხოვრობდი ბავშვობაში, მომიანობის პერიოდში იგი საფუძვლად მოდიოდა ცხენი და გაჩერდებოდა ორი სამი დღე. მოცანით რაღაცა იქ მიუჩენდით და და საერთოდ წავიდოდი. არც მომავალ და დაზედა და დაზედა და
ამ მათვის მათი ერთად იგზე გაჩერება მათვის წარმოუდგენელი იყო ეს იყო მსხვერპლი. მაგრამ ქრისტიანი მცირეები რომლებიც მიდიოდიან ერთი საბოსავიდან მეორე საბოსავისკენ სიწმინდეებისკენ იერუსალიმში დადიან მცირეები ქრისტიანად. მცირე უფრო ასეთი რელიგიური მნიშვნელობის არის და მცხენი უფრო სოციალური დატვირთვის არის. არა ყველა განსხვავებაში. ნუ ეს მცირე ის არის რომ თანათერი არ აქვს საკუთრება არ აქვს. მათხოვრობით შეიძლება ითქვას ისინი საზრდოობენ არათერი არ აქვს. აი სამოსის გარდა რომელიც უფარავს სიშიშვილს. აი ეს არის. აი ეს არის ჯერ. მაგრამ ჯერს ბიბლიაში აქვს სოციალური მნიშვნელობა და ჯერი აი ამ თემში ეს ადამიანი მოსულია ჩვენ ვიცით. მიწა ვერ მივეცით, მიწა არ აქვს. ვიღაცის მიწაზე ცხოვრობს და მუშაობს. აი ჯერი არის ჯერი. მაგრამ ჯერის პერსპექტივა რა არის? ორი ორი პერსპექტივა. პირველი კვიდრობა. არა. მეორე მონობა. აი ორი. საჩნია, რა გომარიო ჩამოდება, შეიძლება გერი გადაიცეს მონად. რა ზებრელებსაც დაემართოთ. აი. ახლა ეს რამდენიმე დავწერეთ, ამიტომ გვჭირდება ეს არ მინდა ჩვენ ეს გვჭირდება, არ მინდა ჩვენს. ვიდეჩენ. კარგი, ახლა მეოთხე. მეოთხე. მიუხედავად იმისა, რომ აბრაამი ისტორიაში, ბოჭენ ისტორიაში, არა ქრისტიანული ისტორიაში არის როგორც ერთმანის მამა გამოსადებული. აი ერთმანის ნამდვილი გამოხატულება იწყება აბრაამიდან. მიუხედავად იმისა, მერტი შეატყობს, რომ რაღაც ეჯობს, ეშინია. აღთქმა მოცემული აქვს, რომ მისი წიაღიდან ბევრი ხალხი გამოვა, მაგრამ ეს წიაღი ნაშრედიგია. არ არის წიაღი, აღარ არსებობს. უნაყოფოა საშო, სარასი. დაემერქი ეუბნება, ნუ ვეშინია, ნელა შენი ფარი. აი ამ სიტყვებით ეუბნება. ფარი, პირდაპირ ფარი და არა მფარველი. მაგრამ მფარველი ფარიდან არის წარმოშობილი. აი მე პირდაპირ ფარი ვარ. მერტი ეუბნებას. და როდესაც აბრაამმა კითხა მერე, მე მემკვიდრე არ მყავს ჩემი, მემკვიდრე ჩემი საღვთიხუცესი მოურავი ელიაზარია, ელიაზარი მას დამხმარე მის მეურნეობაში. ძირითადად მწყემსია და მწყემს უდის აბრაამს ელიაზარი განაგებს. აი ეს ელიაზარი იქნება ჩემი მემკვიდრე. არა, და ნუ ვეშინია მე ვარ შენი ფარი, შენგან დამსული იქნება შენი მემკვიდრე. თუ ამან რაღაც ახალ ერთმანეთ ჩაუნერგა, ცხადია, პირდაპირ ერთმანეთ კი არა, პირდაპირ დაინახა, რომ მერტი მას ეუბნება აი ამ სიტყვებს. ეს რომელი გამოცხადება? ეს რომელი გამოცხადება? ეს არის მეოთხე გამოცხადება. მეოთხე გამოცხადება. მე მას მოგებს დავიწერთ. ეხლა მეხუთე გამოცხადება რა არის? მეხუთე გამოცხადება არის აი ამის შემდეგ რომ მას ჩაუდერდა იმედი რომ მისი ნაშიერი იქნება მისი მემკვიდრე ამ კანანს ის დაიმკვიდრებს და მიზეო გამოუღებელი ხალხი ამის ნიშნად აბრამს რომელსაც ჰქვია აბრამი აბ რამ მამა აბარი მამა მამალი ну это зараз ისუბი მამალი мама ну რამ კიდე რაღაც ამის შემდეგ შეიძლება გქონდეს მაგრამ ამ შემთხვევაში მამის აი ამ კერძო და მამის ღირსება აქ აი ამ მერიტელში. მას გამოეცვალა სახელი აბრამიდან. აბ დარჩა რაჰამ. რაჰამ ნიშნავს ბევრს. მამა ბევრისა, მამა ბრავლისა. აი ეს სახელი დაგეკრევაში აი პირდაპირ უთხრა. აბუბე დადასტურდა ის, რომ მისი წიაღიდან გამოვა ბევრი ხალხი. ეს სიმრავლე ხალხი. აი ახლა გამოვეცხოთ კაიზერის რამდენიმე შემთხვევა ბიბლიაში, როდესაც ადამიანს სახელი გამოეცვალა. აი იაკობსაც აბრაამის შვილიშვილს სახელი გამოეცვალა და ერქვა ისრაელი და უკვე ეს იაკობი კერძო ადამიანი კი არ არის თავისი ოჯახის პატრონი, არამედ ეს არის უკვე ისრაელი, საიდანაც გამოვა ხალხი, რომლის
სახელსაც ეს ხალხი მიიღებს ისრაელი. ანუ პასუხისმგებლობა იზრდება. აბრაამის პასუხისმგებლობა დაიზარდა, რაც მან თავის სახელში დაინახა ის, რომ ის მრავლის მამა იქნება და არა დაადანავის ის. ახლა სარამ დაინახა, რომ იგი ვერსია და ამიტომ აბრაამს ეუბნება, აი მე მყავს მხევალი ეგვიპტელი აგარი, თქვენ იცით აგარი. აგარიანებს ეძახიან ჩვენს გეოგრაფიაში მუსლიმანებს, არაბებს აგარიანები, მიტო ისმაილი აგარიანები წარმოშობილი. აი შემი მხევალი, შედი მასთან და ის შოთ შვილს, ის ჩემს კალთაზე დაიზრდება. მე მიუთქვამ მას და ის შემი შვილი იქნება. მიტომ ეს აგარი ბონაა, ის არ არის რო ყოფილი ადამიანი სულხასოვანი ამ სდროს და სოციალურად ლაპარაკობს ახალგაზრდა ხალია ყოველდღე. მაგრამ მონაა და მისი შვილი ქალბატონის შვილი თავის შვილზე მას არ არის უფლება. აი სარა ამას ამბობს. Ну, да, из-за этого ты потом говоришь. Я там еще какие-то разговоры я так он сказал пару говорю, что я не знаю, что там вообще было. Дайбада, Исмаил дайбада, Авраам хоп, как. Эхла. Мерсе. Мерсе გამოცხადება. Ეს მერსე გამოცხადება თქვენ ცნობილია. კიდევ უფრო ცნობილი ავტორი ხატით ძველი ათმის სამება, ამაზე ჩვენ ლაპარაკობთ კიდე, სადაც ტრიადოლოგიაზე კონდა ლაპარაკი, თქვით რომ აი ასევე სამების ხატი, სადაც ეს სამება ხატოვნად არის წარმოდგენილი. ეს სამი ანგელოზი ერთმანეთს გავს, ერთი გუნებისანი არიან, მაგრამ რაც იმოსტასულად განსხვავებული არიან, შეიძლება იმით უბრალოდ სხვადასხვა ადგილას ხედან და სხვადასხვა მხრიდან არის რაკურსით შესრულებული ეს ხატი, მაგრამ ერთსა და იმავეს უყურებენ. მაგიდის გარშემოს ხედან ისინი ხელში უჭირავთ, კვერთხები უჭირავთ ხელში და ლანგარს უყურებენ, სადაც არის მსხვერპლი, სორგანოს უყურებენ. მაშინ აი სამი სტუმარი, რომელმაც უთხრეს, რომ აი სამოდროს სადაც ეყოლება ვაჟი. აი ფიზიკური უთხრეს, სადაც ეყოლება და სარა რაღაც სუფრაზე არის, ოი სარა. შარლ კალები სუფრაზე არ არის, ცალი და კარავთან იყო და გამოიშყიდა და მომოესმა ეს, რომ სარა შობს. ვარდა გაეცინა სარას. Ну ту мне, რომ ესაც გადაუვიდა ყოველგვარი ვადა ქალბატონისა დედაკაცობისა, ну შვარაძეო შეიძლება სასაცილოდ გავხდები. მაგრამ თუ თავმა გიასწია, შეიძლება სასაცილოდ არა, მე შეიძლება სასიხარულოდ იყოს უცხოვრისთვის, რომ ეს დამომართა. აუ ნუ ამას დავამატოთ. ოშენტოში ვისგან რაც დაიბადა, ვის დაიბადა, ვისგან რაც იცხაკი დაერქვა, იცხაკ ნიშნავს გაიცინა. ა სარა რო გაიცინა, ეს სახელი დაერქვა მისთვის. ეხლა მეშვიდე. მაშინ ისაკი დაიბადა. ისაკი დაიბადა და ჩვენ აღარ მოვყვებით რა ურთიერთობაა ისმაილსა და აგარიშვილსა და აგარიშვილი უფროსი იყო ისაკ შორის. ეს ხალხი საკითხი აქვს ვიდრე შეიძლება მოასწრეთ ამას. დაიბადა ეს აღთქმიშვილი. Ну шоба орнайрия, он шоба არის ბუნებრივი შობა, როდესაც ჯანმრთელი და ასაკში მყოფი, მე ამბობ ფაგამროლების ასაკში მყოფი წვილი შობს, ბუნებრივი არის საკავკირდება ეს. მაგრამ როდესაც თავიდან ცნობილი იყო ჯერ კიდევ ქალდელთა ურში, რომ სარა ბერცი იყო და შვილი არ ყავდა და ასეთი თალები არსებობდა. ეს არის ტრაგედია ისა, მაგრამ აი აქ ამ შემთხვევაში რაღაცას ნიშნავს ეს, რომ სადა ესეც სადა თავისაც დაწებილათვის. ამიტომ მიუყვანა ის, რომ აგარის გამოგებოდა ის იქნება შენი ახლა. კარგი. სასწაულის გზით არის დაბადებული ეს ისაკი. არათერი ამ ბიოლოგიაში არათერი
მოასწავებდა იმას, რომ ის უნდა დაბადებულიყო. ეს არის აღთქმის შვილი, ნამდვილად. თუ ისმაილი არის ბუნებრივი შვილი, არა საკვირველი აქ არ არის, ისაკი არის სასწაულის შედეგად დაბადებული. და ეს უნდა იყოს სწორედ ის, რომაც უნდა გააგრძელოს ეს გენეალოგია, თუმცა თვითონ ისაკი. ხო, აი ისაკი არ დავწეროთ, იმიტომ რომ ისაკს აქ მეშვიდე გამოცხადებაში საფრთხის წინაშე დადგება ისაკის არსებობა, მისი სიცოცხლის არსებობა. აი გამოეცხადა ღმერთი, რომ ისაკი უკვე არსებობს. რამდენი წლის არის? 12, 14, შეიძლება 14 წლისაც არის. ორ შემთხვევაში დედი ზუზგა არის მოსხრეტილი. ალბათ 5 წელი რა ხდება ეს ამბობთ. Ну, правда, когда этот засакшие, хмертно утро. Могиде хеди шешвис, холод шовс. Исакс, რომელიც გიყვარს. Самоიყვანე და შემწირე სულად დასაცო სხვა გულს. Видите, Исакс სხვა და შეცირე, ხო? დასაგებია რა. ხო, აი, ამას შეგვიძლია ღმერთი არის. ის ღმერთი, რომელსაც და შეგაროვნე სმენით არის სავსები აბრაამი. ყოველ შემთხვევაში ეს არის გამოცდა აბრაამისა, რა თქმა უნდა, აბრაამმა დანა რომ აღმართა, მაშინვე მერცხმა უთხრა ანგელოსი მოვიდა და უთხრა შეაჩერებს და დაიხედა აბრაამმა, დაინახა ვინ სხვარია ახლართული ჯამებში და ის სხვარი ის არის ნათლად შეიძლება. აი ეს უკანასკნელი გამოცდა აბრაამისა, რომელთაც მან დაამტკიცა, რომ ის ნამდვილად სმენიშვილი სმენის мама. ახლა ამას ვერ ჩაუყვანდები ჩვენ, რომ დასიქობდა აბრაამ რესაც შვილი მიყავდა სასწაულით. ფიქრობდა იმას, რომ სასწაულით მომევინა ეს შვილი და ისედაც სასწაულით აღმიზგეს უყარი შვილს. მაგრამ ისაც არაფერი არ შეძლეს, ხადია უკვე პიროვნება ისე. რამდენიც უნდა დაიბადოს, ის არ იქნებოდა მსხვერპლი. აი ამგვარად წარმოიდგინე. გადასვლა. Ладно, я говорю, а это царя никому адрес не шасализдео. На Библии амаргиса дарян шалатер какой-то подкроби. А я се. То есть там есть адрес 7 это ещё нахсирдеба. Это нахсирдеба. Ага. А я сколько кавигет член. Ахло 20 უკან დაუბრუნდეთ იმ გენეალოგიაში არის ია გენეალოგიაში არის მეოთხე აი მაგა სემიდა რომელიც შემო შემიდა პირველი მეორე მესამე მეოთხე მეოთხე არის ებერი ებერი ხოლო ჩამოთვლაშია და არავითარი დამარტება არ აქვს ეს ვინიყო ეს ხაბერი რით გამოიჩინა თავი. მაგრამ თვითონ მისი სიტყვა, აი ეს სიტყვა, რომელსაც ის სახელად ატარებს, ხაბერ ნიშნავს ადამიანს, რომელიც ან ერთი ნაპირიდან მდინარისა მეორე ნაპირზე გადადის, ან ერთი მთიდან მეორე მთაზე, ან მთას გადალახავს, ან გადამახრელია. ხო არის? რაღაც ხაზია მაგისტრალურია რა, გენეალოგია მოდის. მოდის ეს ებერი აი ასე ჩამოვა ან ზემოთ ავა ან გაუხვდეს სხვაგან და ეს გენეალოგია ისე ვრცელდება. აი ეს ებერი ებერზე ამბობენ რომ აქ არის ჩამარხული ებრაელების სახელი ებერ ებერ აი ეს ებერმა აჩვენა ებრაელი ხალხის განსაკუთრებული მდგომარეობა რომ იცვლის ის სხვაშორი ძალიან ხშირად თვითონ პატრიარქებსაც და პატრიარქები ეწოდებოდა აბრაამს, ისაკს და იაკობს. ამ პატრიარქის ცხოვრებაში ძალიან ხშირია აი ასეთი გადალახვები, მაგალითად იაკობმა მდინარე გადალახა და იქ სახელის გამოეცვა მე. აი მაშინ გამოეცვა სახელი ისრაელი და მდინარე გადალახა. მერე როდესაც ისინი ეგვიპტიდან ამოდიან, აგუზარმაზარი მდინარის გადალახვაზე ლაპარაკი, მდინარე არ არის, მაგრამ სრუტეა, თუმცა მეწამოსვას ეძახი. გადალახვა. შემდეგ როდესაც ქანაანში შემოდიან, გადმოლახეს იორდანე. მაშინ მე ერის ისტორიაში აი ის რაც გააკეთა ებერმა,
საკანდე ჯერდა მეორდება გადამწყვეტ პუნქტებში. ასე რომ ისრაელის ხალხი არის ძირითადად რაღაცის გადამლაყველი. რაღაც ახალ სტადიაში შემსვლელი. ეხლა ჩვენ რო ბევრი ამილაპარაკოთ და ამერის ისტორია, ამერის მოგზაურობა გასაგრიობაში პროსტრად დროში თუ როგორ ხდება და რა სექციო მნიშვნელობა. აი ხა დავეს. სულ იქნება ოთხი პუნქტი. ოთხი, ეს ორი, ეს სამი, ეს ოთხი. აი ეს. ასე პირველი რა. პირველი თუ ჩვენ ჩავთვლით იმას, რომ ეს ორი პრეისტორიულ ხანაშია და ამიტომ დაუწეროთ აქ ნოლი. არ ვიცი ჩვენ ისინი უში დასაკეთებდნენ რა. თქვენ ჩვენ ვიცით, რომ ორი იყო მრავალი თემების ადგილი, რომელიც ძველი ათმის მიერ გამოყოფილია და მეტი არასოზე ერთი არსებობს. მეტმა თერაპი გამოიყვანა მრავალმერთიანობიდან მოაცილა მოკრეთიანობას და მისგან სურსო გამოიყვანოს ის ხალხი, რომელიც მონოთეიზმის მქადაგებელი იქნება მსოფლიოში. როდესაც ეგვიპტიდან გამოვიდა ეს ხალხი, ცოტა წინ გავიქცეთ, ეგვიპტიდან გამოვიდა ეს ხალხი, სინას თაზე მეტმა უთხრა, თქვენი ხმები გვქნება სამდელო ტომი. რას ვიცა სამდელო ტომი, რომ კაცობრიობას თქვენ მისცემთ ერთი ღმერთის სმენას. ისი რაც არის მღვდელი ერთი საზოგადოებისათვის, თქვენ იქნებით მღვდელი მთელი კაცობრიობისათვის. და სხვა შორის, თუ დღეს მონოთეიზმი არსებობს მორწმუნე საზოგადოებაში და ქვეყნებში, ერთადერთი წყარო ეს არის ბიბლია, ცხადია და არა უზარმაზარი შესანიშნავი თხზულებები, ინდური, რა შეიძლება ინდურ ლიტერატურას იყო ატომა. აი ეს არის. ამიტომ აი ეს ხალხი, ამ ხალხმა შეასრულა მოდნობა, უბრალოდ მისია მთელი კაცობრიობისთვის. ასე იგი და მასში გამომუშავდა. ანუ ის ზვარზია, რომელსაც კარგი ყურძენი და შენა კარგი უნდა მოხდეს. ასე იგი და აი ეს. ეს არის ქალდეველთა ომი, აქ არის. უნდა ვიფიქროთ, რომ აქ ისინი არიან მკვიდრად. მკვიდრი ცხოვრებნი არიან. მეტად ეს არის ქალაქია და ქალაქში ისინი არიან აკლიმატიზებული და ცხოვრობენ როგორც მოქალაქეები. ამიტომ იყო ისეთი აბსურდი შანს, რომ აქედან გამოიყვანა მართლა ისინი. გამოვარდა, რაც გამოვარდა, ერთხელ კიდევ გავიმეორებ, გამოვარდა მრავალმეტიანობას. ხარაში რომ მივიდა, ხარაში კიდევ არის მრავალმეტიანობა და ძირითადად თვალის ღმერთია როგორც ურში. ახლა ეს ალპინისტებმაც იციან, როდესაც მიდიან მაღლა, პირდაპირ არავლენ იქან, იქ რაღაცა საბურია. ალპინისტები ცირებენ იქან, მერე ადიან შეეჩერებიათ. ასე. აი ასე. ხარანი იყო აი ესეთი ტრანზიტორული პუნქტი მათ მოგზაურობაში. მაგრამ რაც შეეხება ქანაანს, ქანაანში ისინი მკვირი არ არიან, აი ქანაანი. ქანაანში არიან მსხემი, გერის სტატუსში. გერის სტატუსში არიან, ამიტომ აქ ასახავ ღმერთებს ცემენ ფალკონს. სხვა შორის ის უნდა ვთქვათ, რომ გერი ის ადამიანია, რომელიმე თემის ღმერთებს თაყვანს არცემს, არ არის ისე. თავისი საკუთარი ღმერთი მოს. სანამ არ მიიღებს იმათი ღმერთების ცმენასაც. ასე რომ, არც საკუთარი მიწა აქვს, არც არანაირი საკუთრება არ აქვს. და არც საკუთრება სალოცავის სახით. ბაშტალი, აი ეს არის გერის მდგომარეობა. ქანაანში როცა მივიდნენ, ახლა დავწერე ქანაანი ახალ იყო. სხვა შორის აი ეს აბრაამის ცხოვრება ქანაანში და იაკობისაც და ისააკისაც, უბრალოდ გერისაკისაც და იაკობისაც, გამოხატავს ადამიანის დროებით სამყოფელს, დროებით ცხოვრებას აი ამ ცუდი სოფელში. როგორც თქმა არის, ცუდი სოფლის სტუმრები ვარ და ასე შემდეგ, რომ ადამიანი არის მგზავრი, რომ ეს არ არის სამუდამო სამგებელი მისი ბიოგრაფიაში და ქრისტიანულ წარმოებაში და არიან შიგიად და დაიბადეს კიდეც შეხვედრიათ, რომ კიდევაცა ლაპარაკია, რომ ეს წინა მამაზე ათონელზე დაუშვა და გიორგი ათონელზე. გიორგი ათონელი, ციხე მოგოდიშებით ამბობს, მისი ფიზიკური სამშობლო იყო ტაო, მაგრამ მისი სამშობლო ზეციერი იერუსალიმია ცაში.
ძირითადი რაც არის. ეს ყველაფერი წარმოვალია. ამიტომ ჩვენ სტუმრები ვართ, ნუ მიეჭიდები ამას ყველაფერს. ნუ მოეჭიდები. ნუ იტყვი, რომ ეს არის სამარადისო ყველაფერი, ეს რაც არის, ეს უნდა მას ეჭერა, არ იქნება ასე. აი ამას ამბობს. ნაშნები აბრაამის ცხოვრების წესი არის ნამდვილი ქრისტიანული წესი. აი ეს თუ ნახეთ რა, ის პირველი ქრისტიანები როგორ ცხოვრობენ, თქოს ამწყანაში არიან, თქოს არც არიან. სხვას გვალა, მაგრამ არც გვალა. კი, კანონებს ცემენ პატრის, მაგრამ რაღაც სხვანაირად იქცევიან და ასე შემდეგ. აი ესეთი იყო აბრაამი, რომელმაც სხვადასხვა ძალიან დიდი პატივისცემა დაიმსახურა ადგილობრივ კულტურებს შორის. და უნდა გითხრათ, ახლა უნდა ვთქვათ, რომ ერთადერთი საკუთრება რაც ხომდა მას, ეს იყო სადასაფლავი. სადა მოკვდა. ისაა რა არაფერია და ხსოვნა და მომის. მეუბნებიან ის ხემორია ერთი იყავა. ერთ-ერთი ქალაქი, სასაქს ტრიანები ის. საძგინა დამახე შემეკნარი როგორ დაგიწერებთ? არ ვიყიდიო, რაც არ უნდა დამიშლეს. და მართლაც რამდენიმე ადგილას არის ძალიან კარგად დაწვრილებით. სადიკი და ეს ავტორი. აი ეს მამდეს მუხარონარი, ი გამოქვაბულია. იქეს ხედგას, იქ ტრიალი მინდორია, აი ეს ადგილი, ის გამოქვაბული და აი ეს მინდებადი ტერიტორია იქიდა აბრაამმა, თავის საკუთრებად. მაშტანე ამ საფლავში, სამშაბლოსი საიდან იწყება? იწყება არა დაბადების ადგილიდან, არამედ აი ხო ამ შემთხვევაში იწყება სიკვდილის ადგილიდან, სადაც არა მოკვდა, იქ რაღაცა ემბრიონი წარმოიშვა მისი სამშობლოში. და შემდეგ, როცა ეგვიპტიდან დაბრუნდნენ, იოსების ეგვიპტეში დამარხეს, წამოიყვანეს მის ბებიც, იაკობის ეგვიპტეში მაშინ დაიმარხეს, სანასაფლავში დაიმარხა იმარჯვეს იმამოხობში. ასე რომ პირველი მეოთა საკუთრება, აი საფლავის საკუთრება. სხვა რაფერი არ ქონია მას. შემდეგ, ეს არის ეგვიპტე. ეგვიპტეში რატომ ჩავიდნენ? ჩვენ კარგად ვიცით, რომ შიმშილობა იყო ქვეყანაზე, რა. ეგვიპტეში იოსები იყო ადრე გაყიდული. ერთადერთი ადგილი, სადაც პური იყო, პურის მოსავალი კარგი იყო, ეს იყო ეგვიპტე და ამიტომ ეს ხალხი, ეს 12 კაცი, იაკობის შვილები ჩავიდნენ ეგვიპტეში. მაგრამ სანამ გერის სტატუსი, რა თქმა უნდა, იმიტომ ეგვიპტეში მათ რამე ქონდა. თუმცა სანამ იოსები ცოცხალი იყო, იმიტომ იოსები იყო მეორე კაცი ეგვიპტეში, ფარაონის მარჯვენა ხელი იყო, პატივისცემდნენ მას და კარგად იმას დაასახლეს, არა მკვიდრობის სტატუსით, არამედ ისევ და ისევ გერობის სტატუსით. გერსაც რაღაცა პატივისცემა აქვს, ვირდება, ახლა იქ ბიბლიაში ნათქვამია, ნუ შეავიწროებ გერს, რომელიც დასახლდა შენ სამხლოს, რადგანაც გაიხსენე, რომ შენ გერი იყავ ეგვიპტეში. აი ეს სტატუსი. ო, ეს ეგვიპტე. მაგრამ აქაური გერობა მალე გადაიზარდა მონობაში. როდესაც იოსები მოკვდა, აღარ იოსები გავიდა და აფრ 400 წელი გავიდა. სწორედ აბრაამს ჰქონდა ესეთი წინასწარ მეტყველება, რომ შენი ნაშიერი, რომელიც გამოვა შენ სხვა ქვეყანაში იცხოვრებს 400 წელი შემდეგ დაბრუნდება ისევ ქანაანში. აი 400 წელი გავიდა და დაშვდა ებრაელებს, ებრაელებს და დამორჩილებულს, დამონებულს, ფარაონის ხელში. ეს ხალხი მწყემსები იყვნენ, ამაყობდნენ კიდეც მწყემსობით, მაგრამ იქია ნათქვამი, რომ ეგვიპტელები მწყემსებს ზემოდან უყურებდნენ, ეზიზღებოდათ, აღუყვარდათ. ეს აკონის სუმი ჰქონდათ მათ, ასე ამბობდნენ. ამიტომ იზოლირებულად დიდე დაასახლეს, აი გოშენის მიწაფი, გოშენ დელტასთან არის ახლოს ახლა ეგვიპტეში, სადაც ქაირო ახლა დაასახლა, იზოლირებული არიან ყველაფერი. მაგრამ როდესაც ეგვიპტეში მოვიდა ახალი ფარაონი, რომელმაც არ იცოდა არც იოსები და არც ებრაელების ამბავი, ეს ხალხი გამოყენებული იქნა ქალაქის მშენებლებად. აქ იყო ბედის დაცინა ცხადია, იმიტომ რომ ესენი მწყემსები იყვნენ და ადგილი გაგონება უნდა ქალაქების, რა. არასოდეს ზემოთ არ უშენებიათ საძირკვლიანი სახლები, მუდამ კარგებში ცხოვრობდნენ. როდესაც ფარაონს სწავლობდა იაკობი,
იოსების მამა ფარაონმა კითხა, ვინახა რო ვინანობა? მეო და ჩემი მამა პაპა წყემსები ვიყავითო მეცხვარეები, აი რა ვთქვა. და ჩვენი გერობის წელი, ჩემი გერობის წელიო ასოცირო, მაგრამ ჯერ კიდე ვერ მივახციო ჩემი მამა პაპის გერობის წელებს, გერობას და მე გერი ვარ. მე არა ვიკვიტრი არსად, თავისუფალია. გერი სხვაშორის კი არის უფრო მოკლებული ბევრ რამისგან, მაგრამ თავისუფალია. პასუხისგებლობა არ აქვს. აი რა შეიძლება საქმე. პასუხისგებლობა ინფორმისადმის რაც ის გერობს. არავინ არ თხოვს არ აქვს. ხო. აი მონობაში ჩავარდნენ. რასაკეთებნი პენდენ? ფარაონი ხო ეგვიპტე არის კლასიკური ნიმუში მშენებლობის ის ზარმაზარი პირამიდები მშენებლობა ხო. აი ებრაელებს თხოვენ ებრაელები აკეთებენ აგურებს. ეძლევათ ნამჯა. თიხა თვითონა, თიხა იქ არის და ამიტომ ნამჯა და თიხა, ეს ნამჯა ხო ისე თიხაში შერეული და სიმცხეს აძლევს საშენ მასალას. ეს ამას აკეთებენ. რაც მათ ბუნებაში საერთოდ არ არის. აი ესა ჩამბლის ერთ-ერთი სახეა. გააკეთებიონ ის, რაც მამაკაცს არ აკეთებია და არ შეშუბებაში არ არის. მაგალითად, ჩელებს ვაკეთებიდან დრუბლის საქმე, ან დრუბას ფერმის საქმე. რაცინოა, ცინიზმია ცხადია. და მერე რა მოთხოვეს? ნამჯა თვითონ მოძებნეთ, აკეთეთ იმდენივე ნორმალ, შეუმცირეს იმდენივე ნორმით აკეთეთ, რასაც აკეთებით ადრე. უკვე შეიძლებოდა ის, რა ვთქვა, ატანა და შეღავათეს ღმერთს, აი ახლა გავხსენებ ღმერთი. ორა მოვიდა მოსე. ახლა მოსე შესახებ. ხო, კარგი. ეს მონოგოშია. ახლა აქ არის, ახლა დავწეროთ ჩვენ, ახლა ბევრი გვარები ჩამოვწეროთ ესა და შენ რა გამარტოთ? უდაბნო. და ქანაანი. აი, აი ეს ქანაანი არ არის? აი ისევ ქანაანში დაბრუნდნენ, მაგრამ უკვე სხვა სტატუსი. ესე გიგდია რა. აი უდაბნო, რა არის უდაბნო? უდაბნო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ებრაელთა ისტორიაში. ეს უდაბნო არის ისეთი ადგილი, სადაც მას ამ მონობიდან თავი დააღწიეს, თავისუფალნი არიან. თავისუფალი. უდაბნო არის თავისუფალი ადგილი. აი თავის წინაშე არიან. პასუხისგებელი მხოლოდ მეტის წინაშე არიან. აი აქ ამ უდაბნოში ისვლა ეს ხალხი უნდა ნებში დაიბადოს როგორც ეგრე. აი სინის უდაბნო, თქვენი სინას მოიცით რა სინას რა ქრისტიანობის ეს სინის უდაბნო. განსაკუთრებით სინის უდაბნო. ეგვიპტიდან გამოსვლიდან 50 დღის შემდეგ სინას ფაზე მათ მიიღეს რჯული. დავარქოთ ამას კონსტიტუცია. თუ როგორ უნდა ყოფილიყო ეს ხალხი, არ იყო გითხარი წერა და თქვენ უნდა იყოთ მღვდელთა სამეფო, წმინდა ხალხი, თქვენთან ჩემირჩეული ხალხი და მისა მთელი კონსტიტუცია, 7-10 ცნება იქ მიიღო, ხალხმა მოისმინა ეს ყველაფერი. მოსეს პირიდან რა თქმა უნდა ყველაფერი და აი აქ ჩამოყალიბდა ჩამოყალიბდა ცხადია, მაგრამ უდაბნოში მათ 40 წელიწადი ხედიალეს და შეიძლება ითქვას, რომ 40 წლის განმავლობაში ამ ხალხისგან, რომელიც როგორც ბრბო ისე ამოვიდა ეგვიპტიდან, მობილიზებული ხალხი, ეგრიბენის წმენის ხალხი ჩამოყალიბდა, რომელიც უნდა შევიდეს ქანაანში და დაინტეგროს ის ქვეყანა. ქანაანში შევა არა როგორც გერი და როგორც ცხენი და როგორც მწირი, არამედ როგორც უფლებიანი მოქალაქე, ნუ პირდაპირ უნდა თვალთვა და აიფრონ ეს ქვეყანა. ერთიერულება. მე მითხო კი არ დაძლევთ ამ ქვეყანაში ყველაზე უკეთესები ხარ და არა. ამის გულაზები ქვეყანაში, იმიტომ რომ იმათ დააშავებს რაღაც, იმათ ანგარიშ უსწორებ, ჩვენ საქმე არ არის. ის ხალხი, რომელიც თუ ნაყაროთ. და პირდაპირ თქვა, გავიჟოთ. ასე რომ აი ებრაელთა ისტორიაში აი ესეთი ძალიან ტკივნეული რაღაც დევს,
ეს მიცა დღემდე არის საბრალობის და იქ არაბები ყოველი ყოველიდან ამომიდან დაიწეს ეს პროგრამა ხალხი გაასახლეს ახალგებში დასახლდნენ კვიდრად უკვე კვიდრნი არიან უკვე დარაგერები ვინარი ხელმძღვანელი აი აქ არა ვინ მოიყვანა აი აქ კანაანები ესე მოსვენ ხო მოსვენზე ვილაპარაკოთ ეხლა ეს კანაანები ხო ეს სქემა ჩვენ ვიცით არა ასეთი რიტმია არის კვიდრი პრეისტორიაში შემდეგ სხემი გახდა ეს კვიდრი ახალ ქვეყანაში კანაანში შემდეგ ეგვიპტეში სხემა ჩამოვიდა მაგრამ შემდეგ მონად გადაიქცა და უდაბნოში წამოვიდა აი ეს ოთხი პუნქტი აი მათ ისტორიული გზაზე მათ თავგადასავალში ძალიან კვე ტრანზიცია და შეიძლება სიმბოლური დანიშნულებაც აქვს. მაგალითად ქრისტიანულ ლიტერატურაში უდავოდ ჩვენ ვიცით რა დანიშნულება აქვს, რომ უდავოდ აგილი და სუფთა ჰაერია ქალაქებიდან გარბიან უდავოდში რა განსაკუთრებით ეგვიპტეში და ალექსანდრიაში დიდი ქალაქები, მაგრამ წავიდნენ ანტონი დიდი, წავიდა უდავოდში, გაერიდნენ ამას ყველაფერს. ამ კვიდრობას და ამას უდავოდში მიდევით ქალაქის სხვა ხარშია, ხო? სამი უდაბნოში სადაც თავისუფლებას იგიჟებ. აი აქ მე უდაბნოში ჩვენ ვიცით, მაგრამ სიმბოლური მნიშვნელობა აქვს ყველა. და ეს არის როგორც სიმბოლო, როგორც ებრაელი ხალხის ერთ-ერთი მდგომარეობისა, აი რაც მათ მიიღეს რჩული და შემდეგ როგორც ერთ ჩამოყალიბდა ღვთისმოსავიერი, აი ეს არის უდაბნო თავისუფლების ადგილი. და სხვა შორის ახო კარვებში ცხოვრობენ არა, უდაბნოში კარვებში ცხოვრობენ. როდესაც კანაანში დაკვირდნენ, ერთ-ერთი დღესასწაული არის კარვების დღესასწაული, დღესაც არის კარვების დღესასწაული. რას ნიშნავს ეს? უგარკვეულოდ ფესახიდან ფესახი არის ანუ პასექი ხო ჩვენი გალდომისის, რომ ეს არის ეგვიპტიდან გამოსვლის აღნიშნული დღესასწაული. ამოდის გასაფრთხილის დღესასწაულიც არის. ა ფესახიდან 50 დღის შემდეგ არის ფესახის მოსავლის აღება წერა. 50 დღის შემდეგ ამ მოსავლის აღების ისა დაბინავება ფესახის დაბინავება. ნახა ჩვენ საბაქალაქებს და ებრაელები ცხოვრობენ ახლა მე მოგლებული ხარ და ამ სამდამოსილებს სხვა და მიცოდა რომ აი მოდის ეს დღესასწაული და ყველა ებრაელი რომელიც ცხოვრობს სახლებში ჩამოვა ეზოში იქ რაღაცა კარავს მოაწყობს იქ გადახურავს რაღაცა და ცხოვრობს ამ კარავში ერთი კვირა იმის აღსანიშნავად რომ მათი წინაპრები უდაბნოში ცხოვრობენ უდაბნოში ცხოვრობენ ჟული ეუბნება უნდა იწყოთ ეგვიპტეს და უნდა იწყოთ უდაბნოში აი ეს კანონის საფუძველი. მაგრამ ამასაც აქვს გაგრძელება, მაგრამ ეხლა ჩვენ საგანი არ არის ეს. ბაბილონის ტყვეობა, ხომ იცით რა, ბაბილონის ტყვეობა. ბაბილონის ტყვეობა, დასუნა შეوادოთ აი იმავე აგერის ბაბილონში გადაასახლეს და მაგრამ ის სხვა სტატუსი არა, მონობისა და ტყობის სტატუსი და ამას ჩვენ ყველა და მოსაზრე გვიდოდა ჩვენ ორი ეს იყო ერთხო ეს აუშავოთ აქ ვიდეო ეს მოსე ეს თორე ბრონი იყო სამშობლო და შეიძლება და ზოგიერთი ვესტერი დისკურსი არის ნახევრად ეგვიპტელი იყო ნახევრად ებრაელი და რასაც მოგვითხოს ძინეული მას ვაღარაფერი ჩვენ მოსე იყო ეგვიპტელი დედითა და მამით და მალამდე უნდა გასულიყო ხნის განმავლობაში რატო? იმიტომ რომ ძალება იყო გამოსული რომ ყველა ამაკაცი ახალგაზრდები უნდა მოისმოს. იმიტომ რომ ფარაონი ამოსე ისეთი გამრავლდა და მართლა მრავლდებოდა. მაშინ ჩვენზე მეტნი იქნებიან და ჩვენ შეიძლება ვუნდა გავყარო. ამ წერში შევყო ხარანგი და ასე. მაგრამ ბებია ხალხს მიუზამდა ხოლმე. და ბებია ხალხი ამომდე რო სანამიოთო მართლა შობიეროდა შენიოდა ამიტომ. ამის ისეთ ეს მოსე გადამოდის. და როდესაც გაიხსნა გზები, ახლა იქ ესეთი მომენტია, როდესაც მოსე იმალებოდა რა პერიოდში იმალებოდა, როდესაც წყალდიდობა
და მიმოსვლას მე ვიდებ რომ როდესაც ამა დაიწყო მე როგორი ამ ბავშვის გაჩერება როგორც ნელი იყო და ჩასვეს კიდობაში კალათაში ჩასვეს და გაატანეს ნილოს და ნილოში ნილოსის ნაპირზე ფარაონის ასული თავის მძლებთან ერთად მოაღლებდა ერთად ფანაობდა თუ რაღაცა და გამოიყვანეს ეს ბავშვი და ფარაონის ოჯახში გაიზარდა მაგრამ დედის ზუზუ მაინც დაწვა ამიტომ იქ პატარა მისი და მირიამი მისი და მოსდევდა კიდობას და ესე დაინახა რომ ფარაონის ასულმა აიყვანა უთხრა რომ გინდა თუ გიშოროთ ძიძაო კიო და ეგ დაგიო ან ძიძა მისი დედა მიყვანეს და დედის ზუზუ გაიზარდა ახლა ეს მნიშვნელოვანია ალბათ ასე რომ რაღაც შემთხვევა რომ არა სულ არის სამი პერიოდი მოსესი. გასულა 4 პერიოდი. 4 პერიოდი მოსესი. არა სამი. რბინა 4. შემთხვევა რომ არ ყოფილიყო აი ეს რაც მოხდა, რაღაც ვიბაპარაკო. მოსე იყო სულიერ კანონიერი პრეტენდენტი ფარაონის ფარაონობისა. მეტყვი ყოველი იქ ასეთი წესი იყო მემკვიდრეობის არიყო აუცილებელი ფარაონის შვილი ყოფილიყო ამ ფარაონის სასახლეში ფარაონის ნიშნავს დიდ სახლს ეს არის სასახლე და სასახლეში დაბადებული ყველა არის პრეტენდენტი ფარაონობისა და მითუმეტეს კიდე უპირატესობა ენიჭებოდა სხვა შორის ქალიდან დაბადებულს ან თავისთან ფარაონის ასულის შვილი ფარაონობის კანდიდატი კონსენსი წესი ხეთებში შეგო კალის ხრიან მოდიოდა ფარმა. აი ახლა ყველა პარაგოგა კალის ხრიანზე. მოსდევების ჩამოვეზე ასე არის. რა შეთქმა მოხდა, რომ ცვლილად შეიცვალა მოსეს. 40 წლის შესულდა მოსე, სულ 3-40 წლის გიონში ცხოვრება, რომლებიც ხო, ხოლმე რა დავთავრეთ. ახლა საამთავრებს გამოვიდა დაინახა რომ ეგვიპტელი ჩაგნავს მისთვის თო ზებრებს. აუ და აშობა სადა და შემოვიდა ეს ეგვიპტელი და იქ დამარხეს ფიშაში რაღაცა და გაიცავს. მეორე დღეს გამოვიდა მოსე და ხედავს ორი ებრაელი ერთმანეთს ეჩუბებოდა და აშობებს შენ ვინახა შენი საათა რო ეგვიპტელი მოკალიო და დავარდა ხმა. ამ ყველობა გასაგიჟებოდა ვიცარნა ყოფილიყობი და ფარაონის ხალიფის ყოფილიყო მემკვიდრე. ნუ დაგრაფეთი წავიდა უდაბნოში. მეორე 40 წელი მან გაატარა უდაბნოში იქ იყო ცხენსაც მიდიაში იყო მდელი ითხრო დაექირა როგორც ცხენსი მას პარას ცხენსავდა ასაბიერგე მიტეში დაბრუნდებას მისი ქალიშვილი ითხოვა და იქ უნდა ეცხოვრა 40 წელი გავიდა მაგრამ მესამე 40 წელი როგორც ჩანს ერთი ცხვარი დაეკარგა აი ცხვრის დაკარგვა ძალიან შივია დაეკარგა ეს ცხვარი ალბათ მე ფიქრობდი რომ ეს ბიბლიაში აღწერია და დავიდა საძებრად და ავიდა სინას თავზე დაინახა რომ აალებული მოყოლია აალებული მოყოლს ხმა მოესმა მოსე кайзер персацмелები ისე სადაც მოდიხარ შენ ეს ადგილი წმინდა მიცა და აი აქ მიიღო მან მისია რომ ეუძებდა ეუძია თავის ხალხი გამოვა აი ეს აი 40 წელი რომ შესულდა შეუსრულდა 40 წელი მესამე 40 სამუსრულდებოდა აი აქიდან აი ეხიდან იწყება მისი მოვაწეობა როგორც ხაზვანელის ხალხისა ხო ну აი ესე არის რა თქმა უნდა დაავთავე ცხადია და მე კიდე გავაძევებ საჭირო იქნება ყოველ შემთხვევაში რაც ახლა ვიდეო გადაგვიდა გამომიწვევა. აი ასეთი ისაა.